ალი მინისტრი მოვალეობის შესრულებას უკვე შეუდგა. სანამ კონსტიტუციონალისტები დაობენ აქვს თუ არა ლეგიტიმაცია ახალ მინისტრთა კაბინეტს, თინახიდაშელი შეხვედრებს აქტიურად მართავს. რა დახვდა საქართველოს ისტორიაში პირველ ქალ თავდაცვის მინისტრს და რა გეგმებით მიდის ის თავდაცვის უწყებაში? თინახიდაშელი დღეს ბარიერის პირველ ნაწილში. განახლებული მინისტრთა კაბინეტი პარლამენტის უნდობის მოლოდინში. პრეზიდენტის მიერ მთავრობის წარდგენის ერთი კვირით გადადების მიუხედავად, მთავრობის ახალი წევრები თავსრულფასოვან მინისტრებად თვლიან. პრეზიდენტის ფორმალობად ქცეული გადაწყვეტილება და სამთავრობო ცვლილებების შედეგი, რატომ არ იცვლება სავალუტო კრიზისისა და ეკონომიკური პრობლემების ფონზე მთავრობის ეკონომიკური გუნდი და შესუსტდა თუ არა ბოლო ცვლილებებით ირაკლი ღარიბაშვილი. გაძლიერდა თუ არა კოალიციაში რესპუბლიკელების გავლენა და რატომ საუბრობენ ექსპერტები უახლო მომავალში სამთავრობო ცვლილებების ახალ ტალღაზე? შეცვლილი მთავრობა და უცვლელი პრობლემები. დებატები დღეს ბარიერის მეორე ნაწილში. მოგესალმებით, ეთერშია ბარიერი, ცვლილებები, სამთავრობო ცვლილებები იქნება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის თემა და ამ თემაზე დებატები გვექნება. გადაცემის პირველ ნაწილში კი თავდაცვის ახალი მინისტრი თინა თინახიდაშელია ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა ქალოთან თეატრის გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველში გილოცავთ ახალ პოსტს. მოგესალმებით თინა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი ხანია თქვენ სტუდიაში არ ყოფილვარ, ბოდიში ფეხთე ამისთვის პირველ რიგში და მოგესალმებით. მედია მომავალში ვითანამშრომლობთ აქტიურად. მოდით პირველ კითხვას დაგისვათ. ბოლო ერთი კვირა საქართველოს ყველაზე პოპულარული ნაშრომი არის საქართველოს კონსტიტუცია. ყველა კითხულობთ, როგორც შეგვიძლია და როგორც გვესმის და როგორც ვახერხებთ. არსებობს ბევრი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, ხართ თუ არა თქვენ დღეს სრულფასოვანი მინისტრი, თუ ხართ მინისტრობის კანდიდატი. არ მინდა ჩვენი გადაცემის დიდი დრო და თუმცა რაც კაზუისტიკურ დეტალებს ვინაიდან მაინც ვერ შეთახცებით ვერაფერზე და იურიდიულად ამ საკითხს ვერ გავარჩევთ, უბრალოდ ასე დავსვავ ამ თემასთან დაკავშირებულ კითხვას. რატომ ასეთი სიჩქარე? რა აუცილებელი იყო, რომ აი ასე სწრაფად მომხდარიყო თქვენი მოვალეობის შესრულების დაწყება, ასე ვთქვათ? იქნებ ჯობდა, რომ მოგეცადათ ერთი კვირა, რა წყვეტდა ერთი კვირა. კი, დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში, ეს ერთი კვირა არ არის, რაც კონსტიტუციის კითხვა დაიწყეთ. ეს ახ ქართულად ცნობილ ხელისუფლებაში მოსვლისგან დაიწყო და ეს ერთ-ერთი სასარგებლო პროცესია, რომელიც ხელისუფლების თავ გამოიჩინა ამ თემაზე. გადაავადა ერთი კვირით მთავრობის წარდგენა პარლამენტში. ეს თემა იყო ძალიან აქტუალური გასულ წელს, როდესაც მთავრობის ზუსტად ანალოგიურად ნდობაზე მოსვლა მოხდა. მაშინაც იყო ესეთი მოლოდინები, რომ პრემიერის ნდობის საკითხს უნდა დამდგარიყო. მაშინაც ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო, თუ გახსოვთ, მაგრამ ნუ მე ყველა მიხვდა რომ არასწორ ინტერპრეტაციას აკეთებდნენ კონსტიტუციას. ახლა თავიდან გასაცხოვდა ეს თემა. რატომ სიჩქარე? მე არ ვიცი სიჩქარე რას ქვია. იყო ვაკანსია, პრემიერმა დანიშნა მინისტრი და ის დანიშნულია მინისტრად. მე რა თქმა უნდა შემეძლო ან კიდლას ასპორტის მინისტრს, რომ ესეც კი რა სახში დაუჯდარიყავი პიარის გამო. პარლამენტის მიერ თქვენი დამტკიცებით. პარლამენტი მე არ მომტკიცებს, არავის არ მომტკიცებს. პარლამენტი არასოდეს არცერთ კი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინებია, თქვენ მართალი ხართ, კაზუისტიკა, მაგრამ ამ ტერმინებით ისაზღვრება როგორი ტიპის სახელმწიფო ხარ და როგორ გქონდეს ხელისუფლება დანაწილებული. პარლამენტი არავის არცერთ მინისტრს არ მომტკიცებს და არცერთ მინისტრს ნდობას არ უცხადებს. პარლამენტი ნდობას უცხადებს მთავრობის სრულ შემადგენლობას. თინახიდაშელს რომ გამოუცხადოს როგორც მთავრობის წევრს, ის უნდა იყოს მთავრობის წევრი. აქ მთავრდება მთელი მათემატიკა, ამ ამბის და ლოგიკა. დამთავრდა. მთავრობას საქართველოს არაფერი კალკულება ხი და კაცამი არ არის. მთავრობას უცხადებს ნდობას, შესაბამისად მთავრობის წევრი უნდა იყოს იმისათვის, რომ ეს საკითხი ეს რიგში დადგეს პარლამენტში. თუ მთავრობის წევრი არ ახარ, იმ მთავრობას რომელსაც ნდობას გამოუცხადებენ, შენ იმაში არ იქნები. ამ ეს არის ძალიან მარტივი ლოგიკა. ან ყველას ერთად გაგუშვებენ სახლში, სამ კატეგორიად შეგვიძლია ჩვენ ახლა დღევანდელი მინისტრების შემადგენლობა დავყოთ. პირობითად დავარკოთ გიორგი კვირიკაშვილი ნოდარ ხაძურის კატეგორია, ანუ მინისტრები, რომლებიც სას არ შეხებია და პირველივე მთავრობაში იყვნენ და შესაბამისად ნდობა გამოცხადებულები არიან. ელექტრონული მეორე კატეგორია, რომელიც არის მაგალითად თამარ ბერუჩაშვილი, დათო ბაქრაძე, იგივე მინდია ჯანელიძე, თავად ისე იყო მინისტრი და წავიდა მინისტრობიდან, რომ მას პარლამენტის ასე ამ ტერმინებით თუ ვიტყვით, ნდობა არ ქონდა. ქონდა უფლებამოსილება, რომ ის თვითონ დაეწერა. ესეთი რამე არ არის. პრემიერი არის ერთადერთი უფლებამოსილი პირი, რომელიც ნიშნავს მინისტრებს, როდესაც პრემიერი არის თავად ნდობა გამოცხადებული, პრემიერი ნდობა გამოცხადებული, პრემიერი არ შეცვლილა, შესაბამისად ის ნიშნავს მინისტრებს. კიდევ ერთხელ ვთქვი, ზუსტად ისე, როგორც გიორგი კვირიკაშვილი, ზუსტად ასევე თამარ ბერუჩაშვილი და ზუსტად ასევე თინა ხიდაშელი არიან იმ მთავრობის წევრები, რომლებიც ერთად მივიდნენ პარლამენტში. ჩვენ ან ყველას ერთად გაგუშვებენ სახლში, ან ყველას ერთად გამოგვიცხადებენ ნდობას.
კიდევაც ხომ ერთადერთი განსხვავებული ის იქნებოდა რომ მე შემოძლო დავუზარიყავი ესეთი კვირა სახში ამეღო შვებულება ესეთი ვირტუალური შვებულება პაუზა გამეკეთებინა დამესვენა ბევრი დამეძინა რომ შემთხვევით რომელიმე ჟურნალისტი ექსპერტი ან ნაცნობთრობის რომელიმე წევრი არ გამიღიზიანებინა და ურშაბათიდან დამეწყო სამსახურის წევრი მაგრამ ეს მე უბრალოდ პროცედურა და ამიტომ იქნებოდა მართაც ხდება აბსოლუტურად არ არსებობს რომ არ ამტკიცებს არ არსებობს კი არ არსებობს და ყველა წავოცახში ყველა წავოცახში აღებული თინახი და შელი არ განა აბსოლუტურად ყველა ერთად წავოცახში თუ არ დაამტკიცებს თავრობას თავის პრემიერიან მინისტრებია ყველაიანად და ბრუსელის მდგომარეობა არ გამოიჩინა ამ სიტუაციის პოლიტიკურ კონტექსტთან დაკავშირებით მექნება კიდე ერთი შეკითხვა კონტექსტი არის თვითონ ისეთი რომ თითქოს პრეზიდენტმა მიანიშნა თავრობას სამთავრობო გუნდს რომ ცოტა არასერიოზულად გამოიყურებიან. ასეთი იყო, მე როგორც გავიგე, მის განმარტებით, არ გამოიყურებიან თვათ კარგად გაუაზრებელ გადაწყვეტილებებში და ალბათ პრეზიდენტს კარგად იცოდა, როცა ერთი კვირის ვადა მისცა მთავრობას, რომ სია ერთი კვირის შემდეგაც მინისტრებს იქნებოდა იგივე. უბრალოდ მან ამით ალბათ უფრო თავის პოზიციაზე გამოხატა. მეორე მხრივ, თქვენი აი ესეთი დაჩქარებული გადაწყვეტილება თითქოს და ნიშნავდა იმას პრემიერის გადაწყვეტილება, რომ მას დაენიშნა ეს სამი მინისტრი. აი ასე იქნა გარკვეულწოდ ახმული რომ მან მიუთითა პრეზიდენტს თავისი ადგილი და მიუთითოს უთხრა რომ არავის არ აქვს მოსილება მის ხოვერონ ვერდანიშნოს ამ ყოველში ბოდის ვიხდი მაგრამ ვერ გამოყვებით ამ კითხვას უშ ვერ გამოყვებით საქართველოსში არ არსებობს არც ერთი ადამიანი არც ერთ ამდობის პირი რომელსაც შეუძლია მინისტრის დანიშნვა გარდა პრემიერ მინისტრის არც ერთი რა თქმა უნდა ვერც პრეზიდენტის კანდიდატი არ არსებობს ესეთი ტერმინი ნინო ეს ტერმინი უნდა არსებობდეს რომ კანდიდატად დაგნიშნოს. ეს ტერმინი ერთადერთ შემთხვევაში არსებობს, როდესაც პირველი მთავრობა მოდის. არჩევნები მორჩა, მოვიდა მთავრობა. იქ არიან კანდიდატები. კარგი, მოდით მოვაშორებით. არ მე შემიძლია, მე ჩემი პროფესია ყველაზე ძალიან მიყვარს ამ ქვეყანაზე და როგორც იურისტი შემიძლია ამაში გამოკვეთ, მაგრამ უნდა არსებობდეს რაღაც საფუძველი რომ ვიკამათოთ. ხო, თქვენ მელაპარაკებით ტერმინებით რომელიც არ არსებობს უბრალოდ. მინისტრობის კანდიდატი კონსტიტუციონალისტები მათ შორის. ერთი წუთით ეს სიმართლე არ არის. კონსტიტუციონალისტებმა პატივსაცემად კონსტიტუციონალისტებმა ამაზე გააკეთეს კომენტარი და აბსოლუტურად ყველა იგივე საკითხი რომ მეც გეტყვით. ყველა იურისტმა ნაცმოძრაობაში ზუსტად იგივე მიუხედავად ყველაფრისა, მიხოთ ვიცი რომ ნაცმოძრაობის არა იურისტი ნაწილი ამაზე მუდმივად აპელირებს, ყველა იურისტმა ნაცმოძრაობაში დაადასტურა რომ აქ თემა არ არსებობს და სირცხვილია ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ ნუ გასაგებია ხო? ნუ დაკარგავთ მაშინ ამაზე დროს და გადავიდეთ იმ სფეროზე, რომელიც თქვენ ჩაგაბარეთ, ძალიან ამბიციური ალბათ თქვენთვის ეს ნაბიჯი თქვენს ცხოვრებაში. რითი ბლაკ თავდაცვის მინისტრობა მოდით პირველ რიგში ამას კითხავთ რითი არის ეს თქვენთვის საინტერესო რაღაც ახალია თქვენს ცხოვრებაში ორი პასუხი აქვს ამ კითხვას პირველ რიგში ის რომ მე ყოველთვის ხვიბლავს ყველაფერი რაც არის რთული არასოდეს ჩემს ცხოვრებაში 25 წელია მე საჯარო ცხოვრებით ცხოვრობ აი თქვენი ტელევიზორის ეკრანებზე გაიგინა ჩემო ცხოვრებამ და ყველა მიცის ვინც მეტოთ ნაკლებად ოდნავ მაინც თვალს მადევნებდა რომ არასოდეს ადვილი არჩევანი არ გამიკეთებია და ადვილი გზით არ მივლია ამისათვის ძალიან ბევრჯერ უკვე ბევრი სამინისტროს მინისტრი ვიქნებოდი ესე რომ მევლო ამ წლების განმავლობაში ამის პრობლემა არ მექნებოდა მაგრამ ყოველთვის მივდივარ რთული გზით და მივდივარ იქ სადაც ყველაზე რთულია და ვცდილობ რომ იქ სადაც რთულია ვიყო წარმატებული ეს არის პირველ რიგში ალბათ ყველაზე უფრო მთავარი მიზეზი რატომაც დავთანხმდი ამ შემოთავაზებას და მეორე ალბათ ის არის რომ თუ კი რამე არის საპატიო ჩვენს ქვეყანაში ან ნებისმიერ ქვეყანაში განსაკუთრებით იმ მდგომარეობაში იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში რომელშიც საქართველოა დღეს იმ საომარი პრაქტიკულად საომარი მდგომარეობის პირობებში რომელშიც ვიყოფით ალბათ ყველაზე დიდი პატივია ემსახურებოდა ჯარს და იყო ადამიანი რომელიც ქართული ჯარის ყოველი ჩვენგანის უსაფრთხოების და თავდაცვის უზრუნველყოფელი გარანტორი ინსტიტუტის ერთის მხრივ მეგობარია, მეორის მხრივ დამხმარეა და ამას ამავდროულად უზრუნველყოფს იმას, რომ მათ პრობლემები მინიმალიზირებული იყოს უკვე სამოქალაქო სეგმენტიდან. მე არ მგონია, რომ ამაზე უფრო საპატიო მნიშვნელოვანი დღეს რამე იყოს და თუ აქ წარმატებული ხარ, ჩემი აზრით, ყველაზე უფრო მეტად შეგიძლია მთელი შენი დარჩენილი ცხოვრების მანძილზე იამო. კარგი, მე ვადავნებ თვალს, რა თქმა უნდა, თქვენს გამოსვლებს, მას შემდეგ რაც თქვენ წარგადგინეს ამ პოსტზე და თქვენ ვცდილობთ გაუსვათ ხაზი იმას, რომ პრობლემა არ ყოფილა მინდია ჯანელიძეში ის უბრალოდ შეიცვალა. მე ესეც თავისუფლად დარჩა, რომ შესაძლოა მინისტრი კარგად მუშაობდეს, მაგრამ მაინც შეიცვალოს თუნდაც იმიტომ, რომ დღეს რაღაცა სხვა ჭირდება უბრალოდ იმ უწყებას. მე მინდა ასე რომ მკითხოთ რა იქნება განსხვავება თინახი და შელის
მას თქვენ უკვე ჩაიხედეთ ამ სფეროში მეტნაკლებად, გადახართ სამინისტროში, შეხვდით გენშტაბის უფროს, საუბრთ გაეცანით პირად შემადგენლობას გარკვეულ წილად. რა იქნება განსხვავებული მხოლოდ მინისტრის ხასიათი და ტემპერამენტი ამ შემთხვევაში, როგორც თქვენ თქვით, რომ აი თქვენ ხო სხვა ეტაპი იწყება თავდაცვის სამინისტროში? მე ვფიქრობ, ტემპი არ არის ამ შემთხვევაში უმნიშვნელო საკითხი და ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვანია, ტემპი, რომელიც ექნება სამინისტროს თავის საქმიანობაში, მაგრამ ამას გარდა, რა თქმა უნდა, ეს არის ის საერთაშორისო გამოცდილება, რომელიც მე ვფიქრობ, მე და ბატონ ინდიას განგვასხვავებს ერთმანეთისგან, მათ შორის ნატოსთან ურთიერთობაში, ევროკავშირის იმ კომპონენტებში, რომელიც ამ კონკრეტულ სფეროს ეხება. მე ბუნებრივია თავდაცვის ორმხრივ ურთიერთობებში მონაწილე არ ყოფილვარ და თქვა თავდაცვის ატაშეებთან არ მქონია ურთიერთობა, მაგრამ პრაქტიკულად ყველა ქვეყანა, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომელიც საქართველოს პარტნიორი, მეგობარია და თავდაცვის სფეროში გვეხმარება, იყო ჩემი, არ ვიცი, ბოლო 20 წლის მთავარი ასპარეზი მათთან. თქვენ არ იარეთ, რომ ამ პრობლემა იყო თავდაცვის სამინისტროს? მე არ ვაღიარებ ამ პარტნიორებთან პრობლემას. მე არ ვაღიარებ ამას. ვამბობ ხაზგასმით, სრული კატეგორიულობით, რომ არ ვაღიარებ პოლიტიკურ პრობლემას. და რაც შეეხება კომუნიკაციას, კი, ამაზე მე ადრეს მაქვს განცხადება გაკეთებული და ეხლა რომ დავიწყო იმაზე ლაპარაკი, რომ არ ყოფილა. კურსის თავის ადრესით პრობლემას არ აღიარებს. პოლიტიკურნებარებს კურსის თემას. თუმცა დანელიძე იყო ამ თავის ადრესით სუსტი მინისტრი, ამას აღიარებს. არა, მე არ ვამბობ, რომ ის სუსტი მინისტრი იყო. ის სხვანაირი მინისტრი იყო და მას სხვა ტიპის გამოცდილება ჰქონდა უფრო მეტი. მე და ბატონო მინდიამ, როდესაც პირველად ვისაუბროთ, სწორედ ამაზე გავუსვაღანაც ხაზი, რომ არის ძლიერი მხარები, რომელიც მას ჰქონდა და რომელიც შესაძლოა არ იყოს ჩვენთვის ყველაზე უფრო ძლიერი მხარები და ამასობაში პირიქით, და როდესაც მინისტრი იცვლება, შესაძლოა პასუხიც ეს არის და გასაღებიც ეს არის ამ ცვლილების, რომ დღეს არის აქტუალური სწორედ იმ ძლიერი მხარების გააქტიურება, რომელიც მე განვასხვავებს მინდიასკენ. ეს არის კიდევ ერთი გზა, ანუ თქვენ პრაქტიკულად ახსენით ახლა რატომ შეიცვალა ძალიან კარგი, რომელიც გადის ჩვენ საერთაშორისო პრემიერი არ საუბრობს ამაზე, რატომ შეიცვალა ძალიან კარგი მინისტრი მინდი ასე დარწმულა დავიწყოთ აქედან, ხო? ჩემი ყოველდღიური ურთიერთობა, ყოველდღიური საქმიანობა ნებისმიერი სტრატეგიული პოლიტიკის განსაზღვრელი სამხედრო დოქტრინასთან დაკავშირებული იქნება, ქვეყნის საფრთხეების შესწავლა, გაანალიზება, დაგეგმვასთან დაკავშირებული ნებისმიერი თემა. ეს არის ჩემი, ბატონი მინდიას, ეროვნული მშვიდობის საბჭოს ბუნებრივი ერთობლივი მუშაობის შედეგი. ამიტომაც არის არასერიოზული დღეს იმაზე ლაპარაკი, რაც პერიოდულად სხვადასხვა ექსპერტების მხრიდან გვესმის ხოლმე, იმიტომ რომ მასში შეუძლებელი იქნებოდა და გაუგებარი იქნებოდა, როგორ შეიძლება ამ საბჭოს ხელმძღვანელი, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია სფეროსთან, ყოფილიყო მინდია ჯანელიძე, ხო? მე ვფიქრობ, ამ გადაადგილებით თავის თანამშრომლობა, კომუნიკაცია მომავალში. მე მანამდეც ძალიან კარგად ვიცნობდი ბატონ მინდიას, როდესაც ის მანამდე იყო საბჭოს ხელმძღვანელი. თქვენ ხას უსვათ მემკვიდრეობითობას გარკვეულ წილად და ძალიან კარგი ალბათ, რომ მართლაც რაღაც მრჩეველთა საბჭოს მაგალი წინა მინისტრებისგან შემდგარი შეიძლება შეიქმნას. რამდენად დადებით თუ რაღაც კლუბის მაგვარი მრჩეველთა საბჭო, რა თქმა უნდა, არ გამოვა სამწუხაროდ. არ ვიცი მათ რა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით. თუმცა მე მოვისმინე ბატონი შაშკინის პოზიცია, რომელმაც ძალიან საინტერესო რამ თქვა რუსთავი ორის ეთერში ორი დღის წინ, როდესაც მას ამის შესახებ კითხეს, მან თქვა, რომ იმისათვის, რომ მე შევხვდი ახალ თავდაცვის მინისტრს, მე ჯერ უნდა დავწმუნდე რაღაცაში და მე ამ ადამიანებს ვეუბნები, რომ დასაწყისშივე დავიწყოთ საუბარი, სწორედ იმიტომ, რომ შესაძლოა თქვენ იცით ისეთი რამ გიკეთებიათ, ისეთი რამ გამოსწინი ხართ ისეთ რამეში, რაც დღეს მინიმალიზებულია ნაკლებად მნიშვნელოვანი. ის მითვლის ტელევიზორიდან, რომ იცი რა, მოდი ჯერ კარგად დაგაკვირდები და რო დამაკვირდება იმის მერე, რა თქმა უნდა, ეს შეთავაზება აღარ იქნება ძალაში. ამიტომ არ ბუნებრივია ეს ურთიერთობა იქნება მხოლოდ იმ მინისტრებთან, ვისაც ამის სურვილი აქვს. მე ბუნებრივია პირველ რიგში იგულისხმება ჩვენი ხელისუფლების პერიოდში ის ორი მინისტრი, რომელიც იყო, ასევე მე დათო სიხარულიძეს ძალიან მოკლედ ვისაუბრე და ვაპირებ, რომ კიდევ უფრო გავაგრძელო ეს საუბრები. ძალიან დიდი სიამოვნებით შევხვდები გელა ბეჟუაშვილს, რომელიც ასევე მინაშია, რომ ძალიან კარგი გავაგრძელებ ამ კითხვას. მე მემკვიდრეობითობაზე მაინც ხას უსვავ ბოლო ორ მინისტრს, რომლებიც იყვნენ თქვენი გუნდის წევრები და თქვენ დადებითად აფასებთ ერთის მუშაობასაც და მეორის მუშაობასაც.
თუმცა არის პრობლემები თვითონ ამ ორ მინისტრ შორის, ირაკლია ალასანიას და მინდია ჯანელიძეს შორის. მაგალითად, ირაკლია ალასანია ხშირად აკრიტიკებდა მინდია ჯანელიძეს მისი მინისტრობის დროს. რამდენიმე საკითხს, მოდი თავდაცვით, საჰაერო თავდაცვის სისტემების შესახებ ცოტა მოგვიანებით კითხავ. პირველ რიგში საკადრო თემა, ირაკლია ალასანია არაერთხელ ამბობდა, რომ მინდია ჯანელიძე გადაწყვეტილებებს იღებდა პოლიტიკური სიმპათიების მიხედვით და ბევრი ადამიანი, ვინც იყო დასავლეთში განათლება მიღებული და კვალიფიციური კადრი, მისი მინისტრობის დროს ბაუშეს თანამდებობიდან ამას საყვედურობდნენ მინდია ჯანელიძის არასამთავრობო ორგანიზაციებიც. თქვენ ასევე თქვენს განცხადებებს გითხარით, რომ ვადებთ აკურს და ვძანეთ, რომ რადიკალურ საკადრო ცვლილებებს არ გეგმავთ თავდაცვის სამინისტროში, ვინაიდან იგივე გუნდის წევრი ხართ, რაც მინდია ჯანელიძე. თუმცა და რაც იყო მაშინ ირაკლი ალასანია, რაც იყო თავდაცვის, ბატონო, თუმცა ირაკლი ალასანია აკრიტიკებდა, რომ ეს ძალების მინისტრის ქვეყნე რას იზამთ, როდესაც ყველა ჩართობით სამუშაოში ვთქვათ, მინდია ჯანელიძის მიერ გაშვებულ პირდაპირ მარტივად აღმოჩენილი ყანოთ მინდია ჯანელიძის მიერ გაშვებულ კადრებს, რომლებსაც თვლის ვთქვათ არასამთავრობოთა ნაწილი და თუნდაც ირაკლი ალასანიან რომ უსამართლოდ გაუშვეს და აბრუნებთ, თუ აი როგორ აპირებთ თქვენი საკადრო პოლიტიკის წარმოება? ხო, ჯერ პირველში თავდაცვის სამინისტროში ძალიან ბევრი ვაკანსიაა, ამიტომ ამ თვალსაზრისით იქ რეფორმა მიმდინარეობს, რომელიც ბოლოს უნდა დასრულდეს, ეს ბატონი მინდიას დროს დაიწყო და მათ შორის რეორგანიზაციაც მიმდინარეობს და შესაბამისად ბევრი გადაწყვეტილება იქნება მისაღები ამ სტრუქტურის კიდევ უფრო მეტად დაახლოებისთვის იმ სტანდარტებთან, რასაც ჩვენგან ჩვენი პარტნიორები ელოდებიან, ისაც რომ გამოვრიცხოთ გადაფარვები ერთ-ერთი საქმის ბევრი ადამიანის და სხვადასხვა სტრუქტურების მიერ კეთება და ასე შემდეგ. არის დეპარტამენტები, რომელიც ჩემი აზრით სედმეტად უშტატიანია, ყველაზე ისეთი სუბიქი სიტყვა რო ვთქვა და არის დეპარტამენტი, სადაც მოკვიდრეობა ეს არის ამის გარკვევას არაპირებს. ჯერ ერთი ეს არ არის საინტერესო, ჩემი აზრით სალვისი მემკვიდრეობა მე ხარ. ჩემი საქმე და ფუნქცია თავდაცვის სამინისტროში იმდენი რამეა გასაკეთებელი, რომ ჩემი საქმე და ფუნქცია არ არის ახლა კამერებთან დავდგე და ველაპარაკო იმაზე, რომ აი ამ მინისტრის დროს რო ეს მოხდა და ამ მინისტრის დროს რო ეს მოხდა, მე ნახეთ როგორი კარგი გოგო ვარ, ახლა ამ ყველაფერს ვასწორებ. ჩემი ამოცანა არის, რომ თავდაცვის სამინისტროში ყოველდღიურად გრძნობდნენ განსხვავებას, გრძნობდნენ პოზიტივისკენ მიმავალ რეფორმას, გრძნობდნენ იმას, რომ მუშაობა უფრო მობილური გახდა, უფრო გადაწყვეტლებები უფრო სწრაფად მიიღება, რომ პოლიტიკური ნება, რომელიც არსებობს ყოველდღიურ საქმიანობაში გადაითარგმნება და ეს არ არის რაღაცა განყენებული ამბავი, აი ჩვენ კი გვინდა და პოლიტიკურად მოტივირებული ვიყავთ, რომ თავდაცვის სამინისტრო რეფორმებზე ორიენტირებული, პროგრესული, ნატოსთან დაახლოებული იყოს, მაგრამ ნუ აი ჯერ ამის დრო არ არის, ან ამისთვის ვერ მოვიცალეთ, ან რაღაც საჭირო მომენტს ვაუდებით, არა. თუ არსებობს პოლიტიკური ნება, მაშინ არ არსებობს წინააღმდეგობა, რომელსაც ვერ გადავლახავთ, იმისაც რომ რაც შეიძლება სწრაფად მივიდეთ იმ ნიშნულამდე, როცა უბრალოდ თეორიული შანსიც კი აღარ ექნება არავის გითხრას, რომ აიცით იმის მერე, რაც ამას გააკეთებს და მერე ყველა ერთად დავდგებით ჩვენი პარტნიორები და ერთად გადავწყვეტ საით მიდივართ და როგორ მიდივართ. დავაბრუნებ თუ არა ადამიანებს, რომლებიც ან ამ მინისტრის, ან წინა მინისტრის, ირაკლი ალასანიას დროს და ძალიან ბევრი ადამიანი იყო გათავისუფლებული, ან იმის წინა მინისტრის, ან იმის წინა მინისტრის დროს იყვნენ გათავისუფლებული, ან მე ხა დავდგები თუ არა რაღაცა საკადრო წმენდებს ჩავატარებ, არა. ამ ორიდან არც ერთს არ გავაკეთებ ავტომატურად, მექანიკურად და აკვიატებად, რომ აი აუცილებლად ესე უნდა მოვიქცე, იმიტომ რომ თავდაცვის სამინისტროში ისევე როგორც აქ ნამდვილად არ აქვს თავდაცვის ექსკლუზივი, საქართველოში ხელისუფლების ნებისმიერ შტოში და ნებისმიერ განშტოებაში შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. რაღაცა ყოველი მინისტრის ცვლილება ქარიშხალივით არ უნდა იყოს, როცა უცებ რადიკალურად ყველაფერი იცვლება, ყველა რაღაც უნდა იდგეს ამ განსაცდელის წინაშე, რომ ხვალ ისევ იქნება სამსახური თუ არ, ამას არ ვაპირებ. ამიტომ ავტომატურად არც არავის დაბრუნებას ვაპირებ და არც არავის გაშვებას ვაპირებ. ყველაფერი იქნება ერთადერთ თუ ორ პრინციპზე დაფუძნებული: პროფესიონალიზმი და პასუხისმგებლობა. სადაც არის ეს ორივე პრინციპი, ის ადამიანი ჩემი მეგობარია, ნიშნული ჩემი პარტნიორია და თანამშრომელია. მნიშვნელობა არ აქვს, არ მაინტერესებს არც მისი პოლიტიკური სიმპათიები, არც თუ კი ასეთი აქვს და თავდაცვა ამ მხრივ ნამდვილად იდეალური ადგილია, იმიტომ რომ იქ ნუ მაქსიმალურად დაცლილია ეს უწყება პოლიტიკური გავლენებისგან და პოლიტიკური მიკერძოებებისგან. არ მაინტერესებს ვინ ვისი ახლობელია, ვინ რომელმა მინისტრმა ვინ მოიყვანა და ვისთან მეგობრობს.
ის არ არის ჩემთვის საინტერესო. ჩემთვის საინტერესო თემები არის მხოლოდ პროფესიონალიზმი და პასუხისმგებლობა. კიდევ ერთი თემა, რომელთან დაკავშირებთაც ამ ორ მინისტრს, ორივეს, თქვენს მეგობარს და თანამშრომლებს, თუ რა ვიცი, თანაგუნდელებს ერთი ყოფილს და ერთს მეორეს, ერთს ამჟამინდელს, აქვთ დაპირისპირების კიდევ ერთი თემა, საჰაერო თავდაცვის სისტემები, ყოველს მახსოვს ირაკლასანის წავება, ცხადებები, იმასთან დაკავშირებით, რომ ამ სისტემების შეძენა დაბლოკა დღევანდელ მომთავრობამ და იყო ამასთან დაკავშირებით რეალური პრობლემა და მინდია ჯანები და სადანაშაულობა ის უშუალოდ ამ სიტუაციის შეფერხებაში. თქვენ როგორ ხედავთ ამ სიტუაციას და როგორ აპირებთ ამ თვალსაზრისით მუშაობას? მე არის რა პოლიტიკური ნება თქვენი აზრით, რომ თუნდაც აი საჰაერო თავდაცვის სისტემა გადაიხადა? პოლიტიკური ნება არ შეცვლილა არც ერთი წამით იმ მომენტიდან, როდესაც ჩვენ მე მაშინ პოლიციაში წავედი ვიყავი და ვიცოდით, რომ ასეთი გადაწყვეტილებებისკენ მიდიოდა ქვეყანა. იმ მომენტიდან დღემდე, ნუ არ შეიძლება ხშუაში მე რამე გამორჩა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს ქაღალდებს, როდესაც კითხულობ ისტორიას ამ საქმის, იქ ხედავ, რომ ეს პოლიტიკური ნება არ შეცვლილა. პოლიტიკური ნება. და ეს დაავადებები იყო მცდარი, თუ ვიცით საქმეში ლებაა, პოლიტიკური აჟიოტაჟი თუ რა იყო. ეს არის ზუსტად კარგი მაგალითი იმის წეგარასაც ვამბობდი, რომ შეიძლება არსებობდეს პოლიტიკური ნება, მაგრამ ეს არ ითარგმნებოდეს ყოველდღიურ საქმიანობაში. და მე გონდა დრო აღარ გვექნებოდა ამიტომ მივიღე, რომ რაღაცა პასუხობდა მივანიშნე, ამიტომ ამ თემაზე რომ ეს ამაზე პასუხიც არის. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, პოლიტიკური ნება არ შეცვლილა. ის ჩანს აბსოლუტურად ყველა მიმდინარე შუალედურ გადაწყვეტილებაში, რომელიც ახლის განმავლობაში მათ შორის მინდია ჯანელიძის მინისტრობის დროს მიიღებოდა. მაგრამ მე არ ვიცი რის გამო, რაღაც ვიცი, რაღაც ჯერ არ ვიცი, მაგრამ ყველაფერი რომ ვიცოდი თავ შევიკავებ ამ წუთას ამ თემაზე საჯარო საუბრისგან, იმიტომ რომ არ მგონია რომ ეს ეხლა ვინმესთვის საინტერესოა, განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრისგან ამის მოსმენა, საინტერესო მნიშვნელოვანი ის არის რომ მე გაძლევთ პირობას რომ ეს თემა დაგურგინდება ზუსტად ისე როგორც დასაწყისში იყო განსაზღვრული. ეს შემიძლია გითხრათ როლი პასუხისმგებლობით და ამის მიზეზი არის არა მხოლოდ ის როგორ დაიწყო, არამედ ისიც რაც ხდებოდა მინდია ჯანელიძის მინისტრობის. კარგით, რა არის დღეს თავარი პრობლემა ჯარში? ქართულ ჯარში რა არის თავარი პრობლემა? ძალიან ბევრია, უამრავია ამ სამი დღის განმავლობაში, რასაც მე ვისმენ, ეს ჩამონათვალი ძალიან გრძელი და უზარმაზარია. ამ ხრივ შემიძლია საყოველთვის უთხრა ყველა ყოფილ მინისტრს, ყველას უკლებლივ პირველიდან ბოლომდე, ნუ ახლა გასაგებია იმ პერიოდიდან, რაც ბიუჯეტი მეტაკლებად იზრდებოდა და ეს რეფორმები იწყებოდა, იმიტომ რომ არის პრობლემები, რომელიც ჩემი აზრით უკვე დიდი ხნის მოგვარებული უნდა ყოფილიყო, მაგალითად სოციალური პრობლემა, სასადილოების პრობლემა, მაგალითად ყობის პრობლემა, რომელიც ჩემი აზრით უმწვავესია და ერთ-ერთი ყველაზე უფრო პირველი აღიარებას იყო. ანუ ფიზიკური მდგომარეობა, არა, რაღაც ჯანსაღი ყობა არა, ალბათობა თუ რისკი იმისი, რომ მინიმალური, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ არ ვლაპარაკობთ რაღაც მძიმე შეტაკებზე, მაგრამ გართულებები იყოს, რაც ჩვენ გვესმოდა ამ ხნის განმავლობაში, სხვადასხვა დოზით, სხვადასხვა ტიპის სკანდალები გვხვდებოდა ხოლმე. ამის ალბათობა არის მუდმივად, აი ახლა მე და თქვენ რომ საუბრობთ, ახლა ცხვალდილითაც მაზეკაც. და რა თქმა უნდა, მე ვაპირებ ამაზე აბსოლუტურად ღიად და საჯაროდ საუბარს, სწორედ იმის გამო, რომ ეს იმ ტიპის პრობლემათა რიგს მიეკუთვნება, რომელიც არ უნდა დაიმალოს, რომ შესაძლოა ცხოველების კრიტიკა მაინც. არა, და კიდევ უცხო, ეს არ არის ჩემი ამოცანა, მე არადროს ვიცი თქვენთან დენწელი ამიცნობთ, უკან არ დამიხევია თუ რამე იყო კონკრეტული სათქმელი, მაგრამ ამ კრიტიკით რა გამოვა? არაფერი. მე მხოლოდ ერთი რამე მომიწევს. ჩემი მინისტრობის პერიოდში ეს პრობლემა უნდა დამხუროთ. ეს ფურცელი ქართული ჯარისთვის უნდა დაიხუროს. სასადილოს, კვების, მომარაგების, ტემპის, ამ თვალსაზრისით პრობლემები უნდა დაიხუროს. ეს არის ჩემი ერთ-ერთი პირველი ამოცანა, რომელსაც როგორც მინისტრმა ჯარისთვის უნდა მიმოხდიო ძალიან მოკლე ვადებში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ვერ მოხდება ხვალდაზე ფიზიკურად, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით ხვალდაზე გულისხმობ და მე რამოდენიმე ღონისძიებაც მაქვს უკვე ჩაფიქრებული პარლამენტის მეერდობის გამოცხადების შემდეგ, იმისათვის რომ უფრო კარგად, უფრო ადეკვატური იყოს მოლოდინები საზოგადოების იმ რეალობებთან მიმართებაში, რაც რეალურად არსებობს ჯარში. მე არ ამგონია რომ ამის დამალვით, მიჩქვალებით, მოტყუებით რაღაცა ვარდისფერ ფერებში ყოველფრის წარმოდგენით ყოველფერი იდეალურად არის, სწორ საქმეს ვაკეთებდეთ ჯარში. პრობლემა მე ყურადღებას კითხოთ, მინიმალიზდება ხოლმე. კონსტანტინა, ჩვენ წლების მანძილზე მუდმივად მაშინაც როცა თქვენ ოპოზიციაში იყავით, იწევდათ ხოლმე იმის განმარტება, რომ ნატო არ არის მხოლოდ სამხ
სამხედრო ალიანსი, ნატო არის პოლიტიკური ალიანსი და იმისათვის რომ ნატოში მიგვიღონ და ნატოს დაუახლოვდეთ, ჩვენ უნდა გავატაროთ პოლიტიკური რეფორმები, დემოკრატია, თუნდაც ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, თუმცა აი ამ ყველაფერში თითქოს მეორე პლანზე გადავიდა ის, რომ ნატო სამხედრო ალიანსია, რეალურად სამხედრო ალიანსიც არის და მასში რომ შევიდეთ, ნატოში რომ შევიდეთ, ჩვენ ნატო სტანდარტებს უნდა მივახლოთ ჩვენი ძარი. არის თუ არა ამ თავსაზრისი პრობლემა? ეს არის კიდევ მეორე პრობლემა. ექსპერტები საუბრობენ სერიოზულ პრობლემებზე, რომლებიც ნატო სტანდარტებთან გვაშორებს და ნატოს არც ისე ზედმიწევნით ვასრულებთ და ეს არის სიმართლე, მაგრამ ეს არის მეორე ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც ამ სამინისტროს ჩემი აზრით ჰქონდა წლების განმავლობაში და აქვს დღესაც ღრმადელი მდგომარეობითაც, ეს არის კომუნიკაცია. თქვენ ხართ აბსოლუტურად მართალი, როდესაც ამბობთ, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ეს არის დემოკრატიასთან თავსებადი უნდა იყოს ქვეყანა, უნდა იყოს პოლიტიკურად გამართული ინსტიტუტები შეიძლება და ყველას დაგვაუწყდა, რომ იქ არის სამხედრო კომპონენტი, აბსოლუტურად მართალი ხართ. იმიტომ ზუსტად ამიტომ დაგვაუწყდა. იმიტომ რომ აქეთა ხმა ძალიან ხმა მაღლა ისმოდა. გნებავთ ოპოზიციიდან, გნებავთ ხელისუფლებიდან, გნებავთ არასამთავრობო სექტორიდან, ნების ჟურნალისტებიდან და ასე. ეს თემებია, რომელიც მეტნაკლებად ითვლება, რომ უფრო მეტ მადანიერმა იცის და უფრო კარგად ესმის და საზოგადოების ყურის მიჩვეული ამ თემებზე საუბარს. ოდესაც ვაპარაკოთ მაგალითად ხელისუფლების დანაწილებაზე, დღეს მე და თქვენ როგორც ჟურნალისტი, მე როგორც რესპონდენტი, არ გვიცავს იმის განმარტება მოსახლეობისთვის ამ ტერმინის უკან რა იგულისხმება. იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ იგულისხმება აღმასრულებელ საკანონმდებლო სასამართლო ხელისუფლებას შორის. სამამისი სტანდარტების აი სამხედრო ტერმინების ვინაპარაკოთ ხო თქვა ამ ტიპის ამ რანგის ტერმინებით მე არ ვამბობ თუ ტერმინებზე ამ რანგის ტერმინებით რაც ხელისუფლების დანაწილებას გულისხმობს შესაძლოა ძალიან ბევრი ადამიანს მეც გუშინ და გუშინ წიფ იჭი გაგვიჩნდეს რომ ის იმას ის იგულისხმება თუ სხვა რამე იგულისხმება იყო სერიოზული არის სერიოზული კომუნიკაციის პრობლემა ამ კომუნიკაციის პრობლემა ყველაზე პრობლემა რომ დიდი ბიუჯეტი ჭირდება საერთო სტანდარტების შესრულებას თუნდაც ერთობლივი სასწავლო საწვრთნელი ცენტრის გახსნას ლოგისტიკური შესაძლებლობების განვითარებას დღეს ქართული ჯარი სრულად 100% მაქსიმალურად ყველა კომპონენტით თავსებადია დაიმორჩა და ეს თემა დახურულია დამთავრებული მაგრამ იმას ვიტყვი სრული პასუხისგებლობით რომ აი 200-ჯერ 400 უფრო მეტად მომზადებულია ვიდრე ჩვენ ეს ვიცით საჯარო სივრცეში. ვიდრე ამაზე ვინმე გველაპარაკება, მე ხე იმ დღეს მე მგონი რომ რაღაც ინტერვიუში ვთქვი და ეხაც გამიმეორებ თამამად რომ როდესაც პირველი შეხვედრა მქონდა ბატონ მინდიასთან და მესაუბრებოდა თქვათ რა პროცესი ან რა პროექტი სადამდია და რა მდგომარეობაში. ისე იგი მუდმივად ჰქონდა ერთი ეგივე რეაქცია და რატო არ ვიცით ამის შესახებ აქამდე არავინ ანუ კარგად არის იმან არ ვიცით კონკრეტული კომპონენტი ძალიან წინ არის დასული. ძალიან ბევრი კომპონენტი თავსაბადების ნაწილში უგულისხმობ ახლა ამ შემთხვევაში. რომ მაგალითად განათლება. როდესაც საქართველო არის უკვე პროვაიდერი. ეს აღარ არის მხოლოდ მიმღები ქვეყანა, სადაც ჩამოდიან და გვასწავლიან. ძალიან ბევრი მიმართულებით ჩვენ ვასწავლებთ. აი ხა 8-ში, 8 ივნისს ეს მე ინგლისელებთან სწორედ შეხვედრა ამ თემაზე მქონდა, რომელიც ჯგუფი რომელიც ჩამოდის საქართველოსში მისაღებად ცოდნის განათლების ადგილზე ამ ინფორმაციის მისაღებად. კი ბატონო, და ამ თემაზე არ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მასალა და ამიტომ ვკითხავთ ნატო სტანდარტებთან დაკავშირებით, რომ ჩვენთან რამდენადაც მე ვიცი, აი ოფიციალურად რაც არის ინფორმაცია და რაც ის მოწოდნა შეიძლება დაახლოებით 70-80% მოდის ჩვენი ბიუჯეტის პირად შემადგენლობის ფასებზე და შენ ხელფასები პირად. კი ბატონო, რაც ასევე არ არის ნატო სტანდარტების შესაბამისი და თავდაცვის წინის წინა მინისტრი ანუ ირაკ ელასანია საუბრობდა ხოლმე ბიუჯეტის გაზრდაზე მაგალითად ის მოიხსნა. სამი რამ მინდია ჟურნალისტისგან არ მახსოვს ითხოვდა თუ არა ჟურნალიზმი ბიუჯეტამდე გაზრდას ხო არ მახსოვს როგორც თვითონ არა თქვენ რომ უნდა გაიზარდოს თავდაცვის სამი პასუხია ამ კითხოსზე რა თქმა უნდა უნდა გაიზარდოს თავდაცვის ბიუჯეტი მაგრამ სანამ ვილაპარაკებთ კატეგორიულად ვიცხობზე ანუ როგორ უნდა გაიზარდოს ამისათვის რამოდენიმე რამე უნდა მოხდეს ერთი ის რომ არსებული ბიუჯეტის ძალიან ისეთი გამჭვირვალე სულფასოვანი ობიექტური ყოველგვარი რაღაც ემოციისგან და ასეთი ამბებისგან და ძილის შეფასება უნდა გაკეთდეს ანუ რეალურად როგორც იხარჯება აკრა არის პრობლემა ამ თვალსაზრისით ბიუჯეტის შეფასებასთან დაკავშირებით. არა, წორში მე არ გულისხმობ დანაშაულს ან შეცდომას. ამას არ გულისხმობ. ეფექტურობას გულისხმობ. ხოლმე ეფექტურობა არ სხვადასხვა რამეა. ეფექტურ შეიძლება მე და თქვენ მუშასთანაც მუშაობდეთ, მაგრამ არაეფექტურად გქონდეს რაღაც პროცესი დაგეგმილი, ხო? მე ამაზე შეფასებას არ ვაკეთებ. მე ვამბობ რომ ეს გასაკეთებელია. მეორე, ეს არის
ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ განვითარების ბიუჯეტი კონდეს ისეთივე მნიშვნელოვანი და მასშტაბური, როგორც მაგალითად აი სოციალური ბიუჯეტი გვაქვს, რაც ახლა ამ წუთას არის. ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი ესა. მთავარი ის კი არა, რამდენი იქნება რიცხობრივ კატეგორიაში გამოხატული ბიუჯეტი. მთავარი ის არის, რა თქმა უნდა, თავის თავად საბოლოო ჯამში მივდივართ აქამდე, მაგრამ მთავარი ის არის პროპორცია, როგორი იქნება ეგრეთ წოდებულ სოციალურ და განვითარების ბიუჯეტებს შორის. განათლებაში რამდენ ფულს დავხარჯავთ მაგალითად. აქსაბოლოთთვის არის ეს 2016 წელს მაგალითად ბიუჯეტის გასაკეთებლად. ეს პრინციპში შეთანხმებულიც არის ზრდის პარამეტრი დევს იმ საპროგნოზო მაჩვენებლებში, რომელიც თავის დროზე პარლამენტმა დაამტკიცა და მედი მოხსოვს ამ თვალსაზრისით პრობლემა. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ჩვენი ამ ბლოკის დრო უკვე ამოიწურა და შემდეგ ბლოკის სტუმრები გვალოდებიან, ჩვენ მოგვწევთ დებატები. თქვენ ცნობილი ხართ თქვენი კაფეო პოლიტიკური პოზიციებით, ესე განცხადებებით კაფეო პოზიციით. დღეს ხართ საკმაოდ ისეთ თანამდებობაზე, რომელიც გულისხმობს თავშეკავებულ განცხადებებს, თავშეკავებულ პოზიციას. ხომ არ მივიღებთ ამის შედეგად? აი თქვენ როგორ ხედავთ საკუთარ თავს? ერთერობით მაინც პოლიტიკური შეფასებებისგან თავს არიკავებთ და პოლიტიკურ პროცესებს საუბრობთ. რა დონეზე მოხდება სტერილიზაცია? დიდი ბოდიში ახლა მასმის. ეს არ მოხდება არცერთ დონეზე. არცერთ დონეზე და არცერთ დონეზე, თუმცა რომ საქართველოს ყველა მინისტრი არის პოლიტიკური თანამდებობის პირი. და ამას უნდა ყველა შეგეგუოთ, ეს ყველა ვიცით, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავიაზროთ და ამაში ვიყოთ მუდმივად გავახსენოთ ხოლმე ჩვენთანაც. მნიშვნელობა არ აქვს შეშინაგან საქმეთა მინისტრი ხარ, თავდაცვის მინისტრი თუ გარემოს დაცვის მინისტრი. ყველა მინისტრი ქვეყანაში არის პოლიტიკური თანამდებობის პირი. ბუნებრივია თემები, რომელზეც ჩვენ თავისუფლება გვაქვს განცხადებების კეთების შინაგანად. ეს არც დაწერილია არცერთ კოდექსში, კონსტიტუციაში და კანონში, რამეს თქმა მეკრძალება ან რამეს კომენტარზე გაკეთება მეკრძალება. მაგრამ გავუძლებთ ყოველდღიური საქმიანობიდან, რომელთაც ჩვენ დაკავებული გვაქვს, ვართ იმ კონტინგენტთან, რომელთანაც ურთიერთობა გვაქვს, რა თქმა უნდა, უკვე შეშენი შინაგანი კონტროლი გასწრება, რომ არის რაღაცები, რასაც არ ლაპარაკობთ. მაგალითად, პოლიტიკას რო საერთოდ თავი დავანებოთ, საიდუმლოების ხარისხი, ახლა თქვა ჩემოწყებაში გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე გიგლას უწყებაში, სადაც ის წავიდა, ხო? ანუ მას უფრო მეტი შეუძლია საკუთარ უწყებაზე ილაპარაკოს დეტალებში, კონკრეტიკით, ვიდრე მე. არ თემები, რომელთაც ახლა რამდენი კითხვაც არ უნდა დამისვათ, რა თქმა უნდა, მე პასუხს არ მოგცემთ, ხო? მაგალითად, იგივე წეგან რაზეც ლაპარაკობთ იმ საფრანგეთის კონტრაქტთან დაკავშირებით, ახლა ცოტა მეტზე რო წასულიყავით, მე რა თქმა უნდა გეტყვით, რომ სამწუხაროდ მე არ შემიძლია ამაზე საჯარო სივრცეში საუბარი. ეს არის მთავარი ფილტრი, თუ არ ვიცი რა გინდა თქვა, თორემ ეს არის პოლიტიკური თანამდებობის პირი. ზუსტად ისე დაგვა, როგორიც ყველა სხვა დანარჩენი. ამიტომ ჩემგან არ იქნება ბუნებრივია იმ ტიპის პოლიტიკური განცხადებები, მე შევეცდები მინიმალიზებული იყოს, რაც იყო მანამდე, მაგრამ სიმკვეთრე რაზეც თქვენ საუბრობდით, ეს რა თქმა უნდა იქნება, იმიტომ რომ არის თემები განსაკუთრებით თავდაცვაში, სადაც თუ არ ხარ ძალიან მკვეთრი და ნათელი, მაგრამ გაჩნდება ხოლმე ის ორაზროვანი შეხედულებები, რომელიც მაგალითად მიდია ჯანელიძესთან დაკავშირებით არსებობდა. ამიტომ რომ მკვეთრი, ნათელი და სრულიად ჩამოყალიბებული იმაში, რომ არავის მეორე აზრის გაჩენის საშუალება არ აქვს. მედიისთვის ეს კარგი ამბავია ყოველ შემთხვევაში, თქვენი კომენტარები არ მოგვაკლდება და თქვენი განცხადებები დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, იმედია ვით თანამშრომლით ყოველთვის. ჩვენ დავბრუნდებით ძალიან მალე რეკლამის შემდეგ, გვექნება დებატები.